can you see by the dawn's early light ამერიკის 45-ე პრეზიდენტი დონალდ ჯუნიორ ტრამპი ტრამპი მოხერხდა უნდა ითქვას ამერიკის პრეზიდენტობის ისტორიაში ალბათ ყველაზე უпроწ და უმდეგობრივი ფიგურა შეიძლება თქვათ რომ იმიტომ რომ ჩვენი თანამედროვეა მაგრამ მარცხიცცა საქმე მარცხიცო უმდეგობრივია ტრამპი ეს საკhep აზრები საუცხოდ გახლეჩილია, გაყופיლია ერი, გაყופיლია ერი, ყველაფერი ერთად. მაგრამ მოდი თამვიდარობით. 45-ე პრეზიდენტი სრულად მულოდნად გახთა დონალდ ტრამპი. არავის არ ეგონა მისი გაპრეზიდენტება, თუნქი თ უცეგი ხიდა დაცხერდა ამ პროტეზიას. მაგრამ ყოლა რაღაცა ისე ცალკე იულა თუ უღურებდნენ ამ განაცხადებს და ბოლოს შესაძაც იგი წავიდა რესპუბლიკების კანდიდატის არჩეულებზე მანქინაც არ ეგონათ რომ ის საკანდიდად უთ და მარცხდა მაგრამ მოხდა რაც მოხდა და 2016 წელს დონალდ ტრამპი გავიდა გენერალურ არჩეულებზე დონალდ ტრამპი ყოველთვის განსხვავებულია ბიოგრაფიითაც იგი გერმანელ emigrantებს შვილია, უფრო სწორად, მისი ბაბუა იყო emigrantი, мама უკვე აღარ, мама წარმატებული ბიზნესმენია, მკაცრი-კაცი. აა მილიონების დამგროვებელი, უძრავი ქონების ჩადოს ყველაფერი და აფუძნა დიდი იმპერია, რომელიც ტრამპმა კიდევ უფრო გაზარდა და დაარქვა ტრამპ ორგანიზეიშენ. ეს არის უძრავი ქონების იმპერია, რომელიც აშენებს უზარმაზ კომპლექსებს გოლფის, სათამაშო მოედნებს, სასტუმროებს და ასე შემდეგ. nda itkhos rom Atlantik City kazinoebi raga ts'periodits gamobushi Trumpis khalshi iqo i kazinos biznesits iqo i iqo media personality es edzachian televiziis personazhala nu qarts khalshi qopna gamochina itsnoms qolas saram gakhtebuda politikosi fakturalat qolas megobari iqo tundats tavisi qolas ufro um, tsaremozi da amdegis Clintonis ojakhis megobarit iqo ყველاسي ფაქტორია. დიდი იყოს დემოკრატიულ პარტიაშიც, იყოს რესპულკურ პარტიაშიც, ყველგან, სადაც კი თავის გამოჩენა შეიძლება. სანამ ტრამპი პოლიტიკაში თავი დოდა ამის ასორკოთ ესეთ თავის მოცხოვებას, მილიარდების ტრიოს, პევრჟერგაკოტრებას, სულ სცენადე ყოფნას, მეხალთანეობას, პრავოლცოლიანობას 1000კანოცი გახუას ყველაფერს უყურებდნენ. ასე იოლატ და ყოველ ფერს უყურებენ თასაზისით რომ აი კარგია, კარგია, რომ ხომ უმერო კარგია თუ ცუდი თავარია სცენაზე იყოს. ტრამპი სცენაზე იყო. მაგრამ ნელა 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 მას გაუჩნდა პოლიტიკური ამბიციები და დაიწყო უკვე პოლიტიკური გეგმების დაწყობა და ქვეقნისათვის საჭირო გადაწყვეტილებების გარდახი პოლიტიკოსებისათვის. ა არ გამოდიოდა ეს, იმიტომ რეპუტაციას ისეთი ქონდა, რომ ასე ვთქვა, ჩატეკაცა და მიქონდნენ და მაგალაც უთოთო, თუ არავინ არაკეთებს შენს აა რა თქვა, მე თვითონ და გავაკეთო ეს გადაწყვიტა და წავიდა არჩენებს. უცხოურის ის რომ არც თوارავის არჯერობდა, რომ პრანტამის ხო პრეზიდენტება შეიძლება, მაგრამ მე ხედავ იმსა, ამისა რაც უფრო რეალური ხდებოდა მისი პრეტენზიები აა მასობური მედია ისრედია რომელიც რომელიც თავაც ტრამპის შეერო თამაშობდა ნელ-ნელა გახდა მისი პირველი მტერი. ფაქტიურად დაძებდნენ კუთში ყველაფერს აკეთებდნენ რომ ტრამპი ნეგატიურ პერსონაჟად გამოეყოლათ. და ეგონათ რომ ეს არის ის რაც მის არქეონების არქეონებში დამარცხოს უმრაყებს. მაგრამ აი ეს ცხონება ტრამპი აღმოჩნდა კაცები თუ რჩეული და ნებისმიერი მედია მისი გამოჩენა გამოიწვია თავის შესაძლებლობებს. ამიტომ გარდამშა ძალმართალ წინამდებობილია. ამბობს პირდაპირაცაც ფიქრობს. არავითარი ტაქტიკის გზნობა, შეიძლება უსდელობს. მოწინააღმდეგეს საციनल დგომარობაში აყენებს, იმიტომ რომ პირდაპირ ისეთ რამეს კადრულობს და ამბობს, რასაც სხვა ვერ იtcpდა. ამიტომ ძაბავს მასაც და ძალიან ძიმე ოპონენტია. საბოლოოდ დაჭერენ არჩეულობის წინ ტრამპი და კალბაზონი კლინტონი. კლინტონის ძიმე წონა სანი ამერიკული პოლიტიკოსია. უკვე თავისი ბიოგრაფიით, თავისი პროცესით და მინუსით და ისტორიის შემოჩეკყ კლინტონის და ტრამპის აიქრობა დებატები, როგორც ეხლა იტყვიან, რომ მასში ყველაზე დაძრწუნებული იყო რომ გამოცდილ პოლიტიკოსი ხალი კლინტონი ძხანდია ტრამპს მოუგებს, მაგრამ ტრამპას შეძლო პრაქტიკულად და სამარკ კლინტონის პოლიტიკური амბიციები და ესეკონომიკური ტრაგედია დემოკრატიული პარტიისთვის და ტრამპის მოძრაობებისთვის, რომელიც გამოიწვა და არჩევნების შედეგები. მაგრამ იგი უცნაურია ეს პრეზიდენტობა იმით რომ თუკი სხვა დროც დამთორდებოდა შედეგები და კი პრეზიდენტები და ისიც გამარჯვა ოთხი წელიწადი რომელიც ტრამპმა აი პრეზიდენტთან ფაქტურალ იყო ისევ ბძოლა ისევ მის გაფუჭებაზე, იმპეჩმენტზე, გაუთავებელი სკანდალები, აი ძებდა ყოველფერი ტრამპს თელმისის პრეზიდენტობის გამოჩნდა ძალიან ხელჩუშული და პირდაპირ უნდა ეტყოს. თუნდაც ტრადიცია დამკდობა შეიძლება ითქვას, რომ ტრამპის ბრალიცაა ეს ამერიკის პოლიტიკურ ა გამოცდილებაში ეს არის ყველაფერზე წარსულად. დემოკრატიული პარტია ყველაფერზე წაუდა იმისთვის, რომ ტრამპი დაემარხა. მოგონებული ტყუილი და ამავდროულად ყველაფერი იკადრებს, მაგრამ დღესაც გრძელდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ უნიკალურია სიტუაცია, იმიტომ ტრამპი ჯერ კიდევ აქტიური პოლიტიკოსია, 77 წლის ასი ლიდერობს საარჩენო კომპანიას და მომავალ ნოემბერში მომო 2 წლის ნოემბერში არჩევნებში დიდი შანსი არა ტრამპი ყავეხილოთ რესპუბლიკული პარტიის კანდიდატად მაგრამ ნახოთ აა მოდი ცოტა მოყვეთ იმის შესახებ თუ როგორ იპრეზიდენტად ტრამპი მიუხვდებათ ყველა ამ რედატივისა. ახაც ძალიან სუბიექტურია მიდგომა იმ თუ ტრამპის მოცინააღმდეგეს ვარაფრით ვარ თქვა რატომ ძე კარგს. მაგრამ ფაქტებს თუ შეხედავთ აღმოჩნდა რომ ამ ადამიანს მეური რამის გაკეთება შეუძლია. ამ 4 წლების განმავლობაში ამერიკის აა ეკონომიკა და სტაბილუდა აა საწორზე დამოკიდებული იმპორტზე ამერიკა აღარ იყო ანუ გახсна ყველა შესაძლებელი მარაგი და დაიწყო თვითწარმოება უკვე ამერიკა იქცა ტრამპის აა საწორზე ექსპორტიორად აა მისი ე теритоრი პროექტი პროექტიო ქისტრონパイპლაინი კანალიდანテ გასასკენ ნალი э госсавены касадени на нефтопсадени, რომელიც ბაიდენმა შემდეგ გააჩერა საგარეო პოლიტიკაში ტრამპის ტრამპს აბრალებენ იზოლაციზმს. აბრალებენ არის პუტინის აგენტები. მართლაც საუცად ბილათლაპარაკობა ტრამპი ყველა თავის პოლიტიკურ მოწინააღმდეგე მათ მათ შორის პუტინზე, ყორეს ლიდერზე, არაბების ლიდერზე და ასე შემდეგ. მაგრამ საკუთრს თუ შეხვედავთ აგვისტოს გვანა რა თაგვის და რეალობა. ტრამპი აიხლა კარგად გამოჩნდა რომ ეუბნებოდა მერკელს გერმანიის კათელს სწორედ რომ სამართლოდ საყდურებს ტრამპი სამართლოდ საყდურებს და ნატოს ეხლა გამოჩნდა ესეც რომ საკმარის ფულს არ ხარჯავენ თავდაცვაზე ტრამპი შეჭირა კორელი ლიდერი და дробит могста миси проблема сивиаში эсरोला русерс пирвы рад мис сажавлинеби უკრაინас да мачური საქართველოსაც аа დაპირდა რომ დაждиდა ირანელ ცნობილ генераლს და აუსრულა ეცოდესაც მანდატ მოერანი სტერია დაბომბეს და მოკლეს იგი და ასე შემდეგ და ასე შეგეთ და ეხლა რომ გადახედოთ აბა უკან გაიხედეთ ის 4 წელიწადი აღმოჩნდა ყველაზე წკნარი 4 წელიწადი ა სოციოისტორიაში. ობობ და დატო არეული სოციო, დღესაც ხდება ხედავთ, და ტრამპის ძрос იყო ყველაზე სტაბილური. როგორ მოხდა ეს? დამთხოვრა თუ ტრამპის ბრალია? თქო თვითონ განსაჯეთ. მაგრამ ეს ასეა, ნამდვილად. და ისე ესკანდალურად დასულად, როდესაც პრეზიდენტობა როგორც დაიწყო, მის მე მე თოკი აღმოჩნდა ხო პრეზიდენტი ჯო ბაიდენი, რომელიც დას პრეზიდენტია და მომავალი ა ჩვენი ბოლო გადაცემა იქნება მარზე. აა წარსაოცარი საარჩენო კამპანია გამოვიდა. ძალიან დიდი ბრძოლა, თანაბარი 82-83 მილიონი ხმა მიიღო ტრამპი მარზე. და ამ ადგილენეთ მაღაზი მეტესეკი ბაიდენმა და ახლობი თანაბრად დაიყო ქვეყანა და ტრამპიდესაც არ აღიარებს იმ არჩევნების სამართლობას, რაც არის მოყვათ ცნობილი ამბავის შეჭრა კაპიტოლიუმში სრულიად უპრეცედენტო დემოკრატების სამართლო სადაც ტრამპს აბრალებენ სახელმწიფო გადატრიალებას. ესეც ერთ-ერთი გზა არის მოიგერიონ პოლიტიკური მოძრაობა, თუმცა იმით რომ დღეს რო იყოს არჩევნები ყოა ჩატარებული, გამოკითხვით ტრამპი ყოუქდებოდა პრეზიდენტი. этот методы демократической партии стали юридические самортлебы гздит они ещё не ги президентомამდე და თუის самортლებ დაადგენს მე უყერო მანისეთი მუხლი კოღის გადაтряლება რომელიც აღაძლებს უფლებას ა პიროვნებას მონოცილებო მე იყოს საпрезиденტო არჩეულებში на хоть რა იქნება ძალიან зинцхарь ბძოლა хелчертული ბძოლა მაგრამ ჯეჯრობით ტრამპი Дональд Трамп является лидери республиканской партии, который апирирует в президентство. Это его 45-й президент.